როგორც ყველა მცენარე ვაზი გაზაფხულზე იღვიძებს, უბრალოდ ზაფხულშივე იღვიძებს და ელოდება ტემპერატურების მკაცობას, პირველი რაც ხდება, როგორც ტემპერატურა მოიმატებს, ეს არის წვენის მოძრაობა იწყება ვაზში. ეს სითხე გადმოედინება და ამას ვაზის ტირის უწოდებენ ხოლმე. ანუ ეს პირველი ნიშანია, რომ ვაზმა გაიღვიძა და დაიწყო მუშაობა. ამის შემდეგ უკვირტები იბერება, ეს კვირტიდან გამოვა ხლორტი. პირველი ფოთოლი, როგორც კი 20 თეთრიანის ზომას მიაღწევსო, ესე შავურიანის ადრესზე ამობდნენ, უკვე ჭირდება პირველი შეწამლა ვაზს, თორემ ის მავნებლები, ის ობისოკოები უკვე დააზიანებენ პირველივე ხლორტს. შემდეგ ხლორტიდან გაიკეთებს ყვავილეთს, ანუ ის მტევნის ფორმის ძალიან პატარა ჩანასახი, თვალთაჩი კარგად შეამჩნევთ თუ დააკვირდებით, ყვავილედი ჩამოყალიბდება და ყვავილობა, სადაც მაისის თვეში იწყება ყვავილობა. გამოვა ყვავილი, დაიმტვერება, დამტვერების შედეგად მიიღება პირველი მარცვლები, მარცვალი გამოინასკვება და მაისიდან მოყოლებული იწყება უკვე მარცვლის ზრდა. აგვისტოში უკვე არის ჩამოყალიბებული მტევნის ფორმა, ანუ ისეთი როგორც ციფეყუძას ექნება. ისტოს მეორე ნახევარში არის შეთვალება, თეთრი ჯიშები, მწვანე ფერიდან უკვე გადადის გამჭვირვალე მოყვითალო ფერწებულებს, ხოლო წითელი ჯიშები უკვე მოწითალო შეფერილობას. დასაწყისში რამდენიმე მწვანე შეიფერება, ხოლო შემდეგ მთლიანად ამ შეთვალებიდან უკვე იწყება დამწიფება და სწორედ იმ შაქრის დაგროვება უძენში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია მეღვინეობაში და თვითონ უძენის ხარისხის, ანუ ჟავე უძენი ხდება უკვე ტკბილი. დამწიფება სხვადასხვა ჯიშს სხვადასხვა რეგიონში სხვადასხვა პერიოდში ხდება ხოლმე, თქვა იგივე სექტემბრიდან დაიწყება ოქტომბრამდე და შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში ნოემბრის დასაწყისშიც გადავიდეს. დამწიფების შაქრიანობა მატულობს, ჟავიანობა, ამის ჟავე გემო იკლებს და ყუძნის არომატი უფრო მწიფდება, ანუ უკეთესი და უკეთესი ხდება გასასმელად. სიმწიფის შემდეგ იწყება გადამწიფება, ანუ მარცვალის შეჭრობას იწყებს, შაქრიანობა კი იმატებს, მაგრამ რაოდენობაში უკვე ყუძნის მოცულობა კლებისკენ მიდის. თუმცა, თქვათ იგივე გადამწიფებული ყუძნისგან დამზადებული ღვინოებიც ძალიან ცნობილია. ამის შემდეგ ფოთლები ჩამოცივდება და უკვე ზამთრის მოსვენებას მიეცემა ვაზი.